გამარჯობათ. მიუხედავად კაცობრიობის დიდი პროგრესისა მეცნიერებასა და ტექნოლოგიებში, ჯერ კიდევ ბევრი რამ არ ვიცით. ათასობით წლების მიუხედავად ჩვენ, ადამიანებმა მაინც ვერ შევძელით დედამიწის ბოლომდე შესწავლა. ბრაზილიაში დაახლოებით 2000 ადამიანი ცხოვრობს სრულიად იზოლირებულ ადგილზე. ეს ხალხი იყოფა დაახლოებით 14 ტომად. დოიავარის რეგიონი არის სრულიად იზოლირებული, რაც მოიცავს ავსტრიის ზომის ტერიტორიას. ამ რეგიონის მოსახლეები ავტონომიურად არიან ბრაზილიის მთავრობის მხრიდან და მათ იცავს ფედერალური სააგენტო. ეს საშუალებას აძლევს გააგრძელონ ცხოვრება მარტოობაში. სააგენტო ზღუდავს ექსპედიციებსა და ტურიზმს ტყეებში, რათა თავიდან აიცილონ მათზე თავდასხმები. ეს მხოლოდ ჩრდილოეთი კი არ არის, არამედ გრენლანდია ასევე ყველაზე დიდი კუნძულია მსოფლიოში. ის ფარავს 1.346.000 კვადრატულ კილომეტრს. ამის მიუხედავად საოცრად ცოტა მოსახლეა. მხოლოდ 56.250 ადამიანი. კუნძული შემოფარგლულია ყინულის ფენებით, მყინვარებითა და აისბერგებით, რაც მას ცუდ მისადგომს ხდის. გრენლანდიაში არ არის გზები ან სარკინიგზო სისტემა, ასე რომ ის ვინც ბედავს აქ მოგზაურობას, უნდა გამოიყენონ თოვლის მობილები, თვითმფრინავები ან ვერტმფრენები. ქვეყნის ზედაპირის 80% დაფარულია ყინულით. 2014 წელს მეცნიერებმა ჩაატარეს კვლევა, რის შედეგადაც აღმოჩენილი იქნა ყინულის გამოქვაბულების უზარმაზარი სისტემა, რომლის კვლევაც დღემდე მიმდინარეობს, თუმცა რთული სათქმელია რა შეიძლება აღმოჩნდეს აქ. ვიეტნამში მდებარე სონ-დონგის გამოქვაბული მიჩნეულია ერთ-ერთ ყველაზე ლამაზ ადგილად პლანეტაზე. ის 1991 წელს აღმოაჩინეს, თუმცა არავის დაუთვალიერებია 2009 წლამდე. ბრიტანული მღვიმეების კვლევის ასოციაციის ჯგუფმა დაიწყო ამ მღვიმის კვლევა, რომლის მასშტაბებმაც მოსალოდნელს ძალიან გადააჭარბა. მღვიმე შეიცავს საკუთარ წყლის ზონებს და ატმოსფეროს, მაგრამ მკვლევარები შეაჩერა 61 მეტრის სიმაღლის მქონე კალციტის კედელმა. 2010 წელს მათ შეძლეს შემოვლითი გზის პოვნა, რის შედეგადაც იპოვეს სრული ეკოსისტემა, ხეები და სხვა მცენარეული სახეობები. მღვიმე ასევე შეიცავს მსოფლიოს ყველაზე მაღალ სტალაგმიტებს, რომლებიც 70 მეტრზე მეტი სიმაღლისაა. დღემდე ევერესტის მწვერვალზე უფრო მეტი ადამიანია ნამყოფი ვიდრე ამ საოცარ მღვიმეში. მელვილის ზონა, ასევე ცნობილი როგორც დაკარგული მსოფლიო. ეს მეტსახელი ავსტრალიაში შეარქვეს. მილიონობით წლების მანძილზე მისი უნიკალური, მსოფლიოსგან განცალკევებული ეკოსისტემა საშუალებას აძლევს რამოდენიმე ცხოველის სახეობას განვითარდეს იზოლირებული ტყის სეგმენტზე. უზარმაზარი გრანიტის ლოდები იცავს მას მცენარეთა უკონტროლო გადაწყვისგან და ინარჩუნებს სინოტივეს ზონაში. პირველად 2013 წლის მარტში დაიწყეს ამ ზონის შესწავლა, როცა მეცნიერებმა გარისკეს ამ მოუცნობში შეღწევა. კვლევის პროცესში აღმოაჩინეს 3 ახალი სახეობა, როგორიცაა დალაქავებულ კენჭებიანი ბაყაყი, ფოთოლ გრძელკუდა გეკო და კონცხ მელვილის ჩრდილის სკინკი. ყველასათვის ცნობილი ანტარქტიკა, როგორც უზარმაზარი ყინულის მოცულობა. გაყინვის ტემპერატურა აღწევს სულ მცირე 80 გრადუს ცელსიუსს, ძლიერი ქარები, აისბერგები და ფართო ყინულის მდელოები. ამ ყველაფრის გავლა აუცილებელია ანტარქტიკამდე მისაღწევად. არის შემთხვევები, როდესაც მეცნიერები და მკვლევარები იშინაურებენ თეთრ ბეჰემოთს, იქ გატარებული კვირეების ან თვეების განმავლობაში. მაგრამ არც ერთი ადამიანი არ ცხოვრობს ანტარქტიკაზე მუდმივად. მიუხედავად უმკაცრესი პირობებისა, იქ არის რამდენიმე ქმნილება, რომელთათვისაც ეს ადგილი ყინულოვანი სახლია. განსაცვიფრებელი სანახავია ყინულის ქარიშხალას და იმპერატორი პინგვინების წარმოუდგენელი სიმრავლე ყინულის სანაპიროების გასწვრივ. ექსპედიციები ძირითადად ანტარქტიკის კიდეებთან მიმდინარეობს
მის შიგნით არსებულის შესახებ ინფორმაციები თითქმის არ არის. ბუტანში არსებული განგხარ პუენსუმი არის ყველაზე მაღალი მიუწვდომელი მთა მსოფლიოში. ის არის მე-40 უმაღლესი მთა მთელს დედამიწაზე. 7570 მეტრის სიმაღლის. მაგრამ გამომდინარე ამინდის პირობებიდან, რომელიც საოცრად არამდგრადია, შანსს არ უტოვებს მკვლევარს. არც ერთ ადამიანს არ მიუღწევია მწვერვალამდე. ყველაზე უჩვეულო ალბათ ის არის, რომ მსოფლიოს უმაღლესი მთა ევერესტი წარმატებით დალაშქრა ბევრმა, ხოლო განგხარ პუენსუმზე დღემდე მხოლოდ 4 მკვლევართა მცდელობა იყო, რაც ცუდი შედეგით დასრულდა. ამის შემდეგ ბუტანის მთავრობამ დააკანონა, რომ არც ერთი სხვა ექსპედიცია არ იქნება დაშვებული გარდა სასულიერო რწმენის მოტივისა. სოფლიოში ასეულობით მილიონი კვადრატული კილომეტრი დედამიწაზე უდაბნოებს უჭირავს. ამის მიუხედავად ჩვენ ძალიან ცოტა რამ ვიცით მათზე. უდაბნოში არსებული ნებისმიერი ცხოველი თუ მცენარე განსხვავებულია და მორგებულია სპეციფიურ კლიმატს, რაც მცირე წყლის მოხმარებას გულისხმობს, ასევე ტემპერატურის ცვალებადობის ატანას, დღისით სიცხე, ღამით კი სიცივე. ეს ერთგვარი ბარიერია მკვლევართათვის, რათა უფრო ზუსტად შეისწავლონ ისეთი ტერიტორიები, როგორიც მაგალითად საჰარაა აფრიკაში. უდაბნო ზოგადად თითქოს მარტივია, მაგრამ შეუსწავლელ ადგილთა შორის ერთ-ერთ მოწინავედ ითვლება. ამაზონი ერთადერთი ჯუნგლები არ არის მსოფლიოში, მაგრამ ის ყველაზე დიდია და წარმოადგენს მსოფლიო ჯუნგლების ნახევარს, რაც 4 მილიონ კილომეტრზე მეტს შეადგენს. ამაზონში უამრავი ცხოველი და მცენარეა ისეთი, რომელიც მხოლოდ ამ კონკრეტულ ადგილებზე გვხვდება, რაც განსაკუთრებულობას მატებს ადგილს. ამაზონში არ არის არც ერთი სეზონი უხვი ნალექების გარეშე, ამიტომ მდინარე შეიძლება მომენტალურად ადიდდეს. ეს ერთ-ერთი დამაბრკოლებელი მიზეზია მეცნიერთათვის. ასევე სასმელი წყლის და საკვების მოპოვების სირთულეც არსებობს. ერთი შეხედვით ეს არ უნდა წარმოადგენდეს დიდ პრობლემას, მაგრამ ძირფესვიანად შესასწავლად დიდი დროის გატარება უწევთ გამოსაკვლევ ადგილზე, ასე რომ ესეც დამაბრკოლებელ მიზეზად ითვლება. არსებობს გამოთქმა, ყველა სიცოცხლე ოკეანიდან აღმოცენდა. ოკეანეები იკავებენ პლანეტის 70%-ს, აქედან შესწავლილი მხოლოდ 5%-ია. გამოყენების თვალსაზრისით საქონლის ტრანსპორტირებისთვის, გზავრობისთვის და საკვების მოსაპოვებლად ვიყენებდით მხოლოდ ოკეანეებს. ისინი პირდაპირ ზეგავლენას ახდენენ მსოფლიოს ამინძზე და ასევე არეგულირებენ ტემპერატურას დედამიწის ირგვლივ. არსებობს ჩრდილო-ყინულოვანი, ატლანტის, წყნარი, ინდოეთის და სამხრეთ ოკეანეები. 230,000 ცნობილი სახეობისთვის ოკეანეს ახლად ითვლება. მიუხედავად ამ უზარმაზარი ციფრისა, სხვა რამდენი ამოუცნობი რამ არის მის სიღრმეში არავინ იცის. გამოიწერეთ ჩვენი YouTube არხი, მოიწონეთ, გააზიარეთ და დაელოდეთ შემდეგ ვიდეოს. ასევე მოგწერეთ ჩვენს Facebook გვერდზე, რომელიც მითითებულია ვიდეოს აღწერაში, თუ რა თემაზე ისურვებდით შემდეგ ვიდეოს. ჩვენ შეძლებს დაგვარად ვიზრუნებთ, რომ შეგიცრულოთ თხოვნა. მადლობა რომ თვალყურს ვადევნებთ.